უხვინალე კი შედეგად მუნიციპალიტეტისთვის მიყენებული ზარალის ოდენობა და ამ დროისთვის არსებული მდგომარეობა აჭარის მთავრობის თავმჯდომარემ შეაჯამა. არჩილ ხაბაძის განმარტებით ამ დროისთვის ჩაკეტილია ქედა დანდალო არძენაძეების გზან იგაზეური დიდი რიყეთის გზები, სადაც მოძრაობის აღდგენას დღის ბოლომდე ვარაუდობენ. არჩილ ხაბაძის განმარტებით დანარჩენი მიმართულებით მოძრაობა აღდგენილია. მისივე ინფორმაციით ამ დრომდე ელექტროენერგიის გარეშეა დარჩენილი ქობულეთში 100 აბონენტი, ხელვაჩაურში 1800, ზემო აჭარაში 3000. გაწმენდითი სამუშაოები მიმდინარეობს ხულო ახალციხის გზაზე, ხოლო მოძრაობა აკრძალულია გოდერ ერთის უღელტეხილზე, სადაც თოვლის საფარი 2 მეტრს აღწევს. რაც შეეხება სასწავლო პროცესს, არჩილ ხაბაძის ინფორმაციით იგი ყველა სოფელში აღდგენილია, თუმცა განათლების სამინისტროში გვითხრეს, რომ ხულოში, ხეხაძირის და ხელვაჩაურში, ჩხუთუნეთის სკოლებში სწავლა არ განახლებულა. სწავლა არ აღდგენილა არც სოფელ რაქვთის საჯარო სკოლაში. ეს შემთხვევაში დღეს მდგომარეობით მან ზემო აჭარაში 3000-მდე აბონენტს არ მიეწოდება. შუქი გამომდინარე, რომ დაზიანებულია შიდა ხაზები, ჩაქცეულია ბევრი ხე და ბოძი, შესაბამისად დღემდე მიმდინარეობს აბონენტის სამუშაოები. დღეს ბოლომდე ვფიქრობ, რომ ეს სამუშაოები უნდა დასრულდეს. ჩიდანგზებზე ყავს გარკვეული მიმართულებით პრობლემები, ქედის რაიონში იყო ძალიან რთული სიტუაცია. ეს სამომსაც ჩიდაგზების მოწესრიგება ამ ეტაპზე მიმდინარეობს.